მოგესალმებით ყველას და დაგიბრუნდით უკვე ოფიციალური გეიმპლეით FIFA 23-ით. ძალიან საინტერესო განხილვა გვექნება. ჩემი რეაქცია შეფასება და მადლობა ყველას, ვინც წინა ვიდეოს ესე გამოეხმაურეთ და გამოხმაურება მოყვა და მადლობა აბსოლუტურად ვინც აქტიურეთ და ასე შემდეგ. წავედით, დიდხანს რომ აღარ გამიგზელდეს სიტყვა. და შევაფასოთ რა იქნება როგორი გეიმპლეი და რა სეგმენტებს ამატებენ და მოდი ესე გავადიდოთ და დაუშვათ ეგრევე We're in for a treat. Here's everything new coming to gameplay in FIFA 23. Can't wait to hear more about hypermotion. კომენტატორი To Sheldon and our gameplay Inside team to gameplay. dive into the details. Thank you, Derek. Benzema რა გაიტანა? Shauna Games and our gameplay dev team, Sam and Concho. Everyone, how you doing? Good, thanks. Doing good. How are you? I'm super excited to play FIFA 23. Cheers for asking. სლავო. Okay, let's get right წავედით, into it. მოკლედ, Today we're talking about ნუ ახ hypermotion დავაპაუზოთ. 2 women's football. იბატონო, ესე იგი hypermotion 2 women's club football შეტევა, დაცვა, მეკარე, ასე ვთქვათ, skill moves. hypermotion 2 საინტერესო არის. წინა ვიდეოშიც ნახეთ, მოძრაობები შეიცვალა და დანარჩენი მოდი გავაგრძელოთ. იბატონო. იმედია ჯობია ესე გადიდებული ეკრანი, ხო, რავი. წავედით. Attacking, defending, goalkeepers, and Shauna's favorite, skill moves. First, let's start with პირველი. Hypermotion 2. What have we got? So hypermotion is our groundbreaking next-gen technology. ბალახი არის ასწაული, მეგობრებო, მართლა, აი ძალიან მაგარი ბალახია, მიხარია. ანუ რაც უფრო რეალური არის თამაში, უფრო ანუ გამოხატავ ემოციას, იმიტომ რომ ზოგადად სადაც უფრო კაი გრაფიკებია, ის უფრო მიზიდავს და იმას უფრო თამაშობ. კიდევ ერთხელ გეტყვით, წინა ვიდეოში თქვი, ბევრს არ აინტერესებს ლიჯბი ათამაში, მაგრამ მე პირიქით. That combines advanced 11 versus 11 match capture with machine learning. And with Hypermotion 2 this year, for FIFA 23, we carried out twice as much real-world motion capture than we did last year. That's full high-intensity ხო, გავაგრძელოთ და ვიტყვი. matches with training drills. Oh wow, that sounds amazing. That's right. So there's like shooting drills, great data for power shots and goalkeepers. We also did one-on-ones, so a lot of new dribbles. And the way the defender jockeyed and tried to counter that dribble, we've got all that motion. So the beauty of training drills. საინტერესო ახალი დაცვითი ის იქნება ჟოკეი, ერორით და ანალოგი წართმევა, ასევე ახალი, ანუ dribbling style-ი და თუ ალბათ მიხვდით ჰოლანდის დარტყმა, ანუ ვლაჰოვიჩი ჰოლანდი, ჰარიკეინი. აი ცოტა მუტრუკები, საჩემო რაღაცას ამატებენ power shots. ცოტა გავასწარი ამ ვიდეოს, მაგრამ გავაგზავნოთ გეტყვით. აქ რასაც ხედავთ, ჯერ აი ესე აკეთებენ FIFA-ს და მე ესე რაღაცა ფიგურა შააცმევ. ხო ხდებით ახლა. ჩამოაცმევენ და ამაზე აგებენ, აწყობენ FIFA-ს. Is that we can get a high volume of data that maybe you would see only once or twice in a full 90-minute match, but in the Hallelujah, ბლოკები ამოიღეს. ბლოკები ამოიღეს, უკვე მომწონს ეს თამაში, იმიტომ რომ ბლოკები ამოიღეს, იმიტომ რომ შარშან რა FIFA 22-ში აი დაცვასთან რომ მიხვიდოდი, დარტყმა ბლოკი, მცველები, დარტყმა ბლოკი, არარეალური, ეს ფეხბურთი არა და კაია რომ ამოიღეს და იმედია ამოიღებენ near post. ეგრეთ წოდებული გლიჩია რა, კუთხეში მიდიოდნენ, პასი გოლი და ეს რო შეიცვალოს აი ყველა მაგას აკეთებდა 10-დან 8 მაგას აკეთებდა მარტივად გადის გოლი გლიჩი არის ჩემი შუა ორი მცველი აი ესე დგას და გადის გოლი ეს თუ ამოიღეს ძალიან ბევრს გაუჭირდება მაქს სტილში ვინც თამაშობდა იმიტომ რომ კი რაღაც გლიჩები უნდა დაამუღამო მაგრამ ისეთი რა აი კიკოფი უნდა დაამუღამო იმიტომ რომ FIFA 17-დან 5 წელია ვერ დაფიქსეს და გამოყენებადი აი წავედით training drills, we got it over and over again in a short period of time. And Hypermotion 2 is a technology that empowers the improvements across all the gameplay areas. Wow. And in the end, it takes us over 6,000 new true-to-football animations 6,000 from the pitch
directly into the game. Yeah, and don't forget our machine learning algorithm. It's learning from over 9 million frames of data that we captured from these accents. მბაპე ეს მუვი არის მბაპესი რა აი ესეც რა ლამაზად სხვათა შორის ამ ფინს ომარი აკეთებს Playing competitive matches. აი ეს power shot Well, I'm super excited you guys are representing აი იყო power women's shot football now in მეგობრებო FIFA. What is it like? ნუ working ქალების with a professional ფეხბურთი women's team this time around? It was amazing. We captured 2 professional women's teams. ნუ ქალების ფეხბურთზე კარგია იმიტომ რომ მრავალფეროვნებაა მაგრამ ამ შემთხვევაში მე პას იმიტომ რომ რავი გოგოებმა ითამაშონ რა ქალებმა და ვისაც ფეხბურთი უყვართ რა უეჭველი ფუტჩის დაამატებენ რაღაცებს, მაგრამ ნუ დივიზიონებს ამატებენ საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ნუ ხუთი ლიგა იქნება რა. რა მეტნაკლებად, ნუ არ მაინტერესებს, მოკლედ რო თქვა, კაი გავაგრძელეთ. ნუ მაინც იყოს პატივი ვცეთ მანდილოსნებს. And now that we have women's club teams in FIFA 23, it's bringing authenticity to the women's game. We've captured all this real world data where they played a competitive match, and now all of that can be felt in the game. And I know that besides the capturing the specific animations for the passing and the shooting, we actually complete. ნუ აი gameplay დაინახეთ, ცოტა უკან დავაბრუნოთ. აი ეს არის უკვე FIFA 23-ის gameplay. აი არ ვიცი. ნუ ცოტა გამიჭირდება, მაგრამ აი რა განსხვავებაა FIFA 22-ში, 21-ში, აი ხო იგივეა რა, ის იგივე რაღაცა. ცოტა წინწაგდებული ხალხი, ესე მოდელი, ასე ვთქვათ, ფეხბურთელის, რავი. ნუ gameplay შესვლელი იქნება რა. ნუ სანამ joystick-ს არ დავიჭერ და არ ვითამაშე ფიქამდე გამიჭირდება, მაგრამ აი ეს ერთი შეხედვით აი copy paste. ჩემი აზრით რა. ნუ კაი, კი ბატონო, ბალახი, რავი, შეცვალეს, გულშემატკივრები, არ ვიცი. რავი, შეიძლება ეს ბეტა ჩვენება, რავი, და მე უფრო კაი გრაფიკა მისცენ, აზზე არ ვარ. კაი, წავედი. In the game. And I know that besides the capturing the specific animations for the passing and the shooting, we actually completely changed the whole. სხოდუ, კარგია, ეს მე რაც მომწონს, ნუ ქალებშიც არის, კაცებშიც will არის. be feel unique and more realistic. More realistic. Bazariera. What does all of this unlock in making the Hypermotion 2 experience feel more authentic? Technical From the dribbling. first moment you pick up FIFA 23, you're going to notice the dribbling is different. We've used the new animations that Hypermotion brings to enhance the responsiveness and the visual quality of dribbling. Ooh, And it adds a whole new level of personality. When you're playing with elite dribblers, you're going to be able to change. თუარსტები აი ამ მოძრაობას მესი აკეთებს, ესე ბურთს მიწებებს და ადგილზე ტეხავს ხოლმე ესეც კაპ ეგრევე. ძალიან მაგარია, ამას მივესალმები და დრიბლინგში რატომაც არა რა. Change directions much more quickly. It's more based on real world football. But with the tech ხედავთ რეები ხდება, აი ზუსტად მესი რომ მიიღებს, აი ეს სამი კაცი მივარდება და რეებს უკეთებს. უკომენტაროთ, ეხლა არ მინდა ეგ ცენზურა დავარღვიო, მესი რეებს უკეთებს. კარგია, ეს რეალური არის, ბრავო FIFA, იმიტომ რომ ეხლა ბევრჯერ მინახავს, რომ მესი სამი კაცი იყვანს, მესი მიიღებს და აი სამი კაცი ჭამს, მაგრამ მესი ისეთ მოძრაობებს აკეთებს, რომ აბიტურებს ამ ფეხბურთელებს და ამ შემთხვევაში ესეც ჩაამატეს FIFA-ში. ძალიან კაი, მივესალმები და ერთ-ერთი პლუსი. allows us to do is actually interrupt dribble animations so that even if ბალახი you're ნახეთ რა right მაგარი. side, you can quickly change to the left and we'll interrupt that dribble animation to allow you to sort of like create almost like a body feint motion where you're shifting your weight from one side to the other to help you beat that opponent. Wow, ყველა ფეხბურთელს ცნობაც რა თქმა უნდა, განახლებული და ვისაც არ ქონდა, ყველა Sony-ს პერსონალური დრიბლინგი, ანიმაცია Sony-ს, ალბათ მიხვდით, ძალიან მაგარია. Bravo, ეს არ იყო, ეს იყო, რა ვიცი, მოძველებული ანიმაციები ქონდათ ფეხბურთელებს რა. ნუ რონალდინიოსი ახალი იყო. რა გავაგრძელეთ. Good. And the new dribbling system is Opa, compatible. აი მესი, რასაც გეუბნები? Introduced last year, which means we can ensure the clean footsteps in between every dribble touch. Right, Wow. and then people always ask, well, what's the counter to dribbling? Surely there's something in defending. Well, that's ცოტა გვიან პაუზდება, არ ვიცი რატო.
აი, რასაც გეუბნებით, ჟოკეი, ასე ვთქვათ, ვართმევთ ერორით. ნუ მე ალტერნატივზე ვთამაშობ, ჩემთან ერორი არის, კლასიკზე. ნუ ბევრი FIFA-ს მოთამაში კლასიკით თამაშობს, მე PES-დან მიჩვეული. ალტერნატივზე ვთამაშობ და ალბათ ახალი ის იქნება წართმის რეჟიმი, ნუ ჟოკეით მხრით თამაშობ და ძალიან მაგარია და მასივ თამაშობ. გავაგზავნეთ, ნახოთ. Surely there's something in defending. Well, that's where the new machine learning Giorgi comes in. ეგრევე გააჩერე. Able to angle up to that. სულე, აბა. Is much more intelligent. Yeah, and I know that the jockey allows you to have ჟოკეი. this აი, შეხედა. quick lateral Opa. movement, in and out, step-ins, change of direction. Well, I love using the jockey button, so I'll definitely be using Oh, this out of the dribbling. Is it- Please so- tell me more, guys. Another part of the hypermotion that I'm super excited is accelerate. ო, We know that კაია. these კაია, ნუ აჩქარებაზე გადავიდა. კარგია რა, ეს დაცვისი ფუნქცია, ძალიან კარგი არის, ხედავდით. მცველს როგორ იდგა, ესე გიჟივით არ ათამაშებ. გაჩერებული ყავდა, ელოდებოდა. რეალური არის სინამდვილეში მცველი ელოდება, როცა თავდასხმელი შეხვდება და ნუ იქ უნდა რაღაცა ასე ვთქვათ, პატკატით უნდა წაართვას რა. ნუ შემდეგი გადავიდეთ უკვე აჩქარებაზე, საინტერესო არის ეს, ნახოთ. speed and acceleration, those attributes is probably the very first thing that our players look into. Exactly. Like acceleration is very important. Yeah, inspired by the real-life players, we defined three acceleration archetypes: the explosive, controlled, and lengthy. The length is the strong physical players, but it's not only limited to the defenders. Some of the strong physical attackers will also benefit from this archetype, which means they might be not as fast on the very short distance, but will be able to accelerate and their long, powerful strides to really improve their speed and accelerate even further and get the edge over the longer distances. I know that most ხედავთ ვინ იყო ვინისიუსი, ნუ მოკლედ წელსაც იქნება, ნუ ბჭო არ მომწონს რა, ნუ ფეგბურთია და ეხა ფლანგებიდან თუ არ შევტე საიდან, ზოგადად მე არ მომწონს. ნუ გააჩნია ფლანგებიდანაც თამაშობ ხოლმე რა. ხო და შეხედეთ ხო, ვინისიუსმა დაიწყო დაამთავრა. ნუ სინამდვილეში ვინისიუსი აკეთებს და FIFA-ში რატომაც არა. ნუ რა თქმა უნდა, აქ ხედავთ PSG-ს სტადიონს შუაში გამოსასვლელი რო არის ესეც სტადიონის უფრო რეალურს დაამსგავს. ეს არ ვიცი მე პირველად შევამჩნი აქ შუაში. პარიზი რო აწერია. ნუ წელსაც ფლანგებიდან თამაში იქნება. ტვინს წაიღებენ მეგობრებო და ჩაწოდებულზე თუ მარტივად გავა გოლი, ყველა ესე ფლანგზე გაიქცევა, ჩაატვის გოლი. ნუ კარგიც არის, ცუდიც არის რა და აგერ ინდივიდუალური რაც გააკეთა ვინისიუსმა, ნახეთ. კარგია. So the players will be using the controlled, which is more continuous acceleration, but I really like the other archetype, the explosive one. ოპა, რაგაც და მალენი. Agile players like Ah, those დიაში. shoolders in the center of the pitch, because they might not be associated with the pacey and the long runs, but they have that killer quick first step. Oh, wow. They're literally coming so fast off the mark. And it's not just the acceleration types that we have that are new this year. We also have signature Run styles. for those top players. I know Mbappe is one. We've got his unique running motion in the game right now. I know there was a few other players that you were keen to talk about, Sam. Yeah, my favorite one ვაუ, აი რაზეც გესაუბრებოდით, სტარებზე, ვარსკვლავებზე იქნება პერსონალური ნუ სირბილის სტილი რა, ვინისიუსი, ნუ ვლაჰოვიჩი ვნახეთ კიდე ვინ, მბაპე, მესი, ხო ხდებით? ძალიან მაგარია და ეხა ვინისიუსია ვნახოთ. is Vinicius Junior because he actually has two visually different run styles when he's dribbling with the ball and without. You can see when he's dribbling with the ball, his hands a little bit everywhere because he's so creative going in and out, but when he runs, it's more composed. And I know there's a series of the small, subtle changes in the way the arms move and the elbows move during dribbling. ნუ ეხა პულისიჩის სირბილი აზრზე არ ვარ, ეხა ჩელსის გულშემატკივრებს უფრო ეცოდინებათ, მაგრამ ნუ ხედავთ ხო, პულისიჩის იყო აქ გოგოების. კარგი არის, მივესალმები, ერთ-ერთი პლუსი არის FIFA 23-ში პლუსი იქნება. კაი, წავედით. During running, during jogging, and the collection of those small changes really makes a difference. Oh, wow. That's sick. Sick.
seeing so many new additions on the hypermotion side, but there's really a lot happening in gameplay overall this year. Let's start on the offensive side of the ball. Sam, what's your favorite way of scoring a goal? My favorite one is a power shot. Power shot is a new high-risk, high-reward mechanic. აბარა From you, but at the same time, it will. აბარა აი ნიკოლოზის უდიდესი პლუსი შორიდან დარტყმა და power shot და ამანას თქვა ეს ეხა ვისაც მიყავს რა არ ვიცი ხა თქვენთან მაღალზე ისმის ხმა თუ დაბალზე მაგრამ ძალიან მაგარი რა იმიტომ რომ რავი ემატებოდა რაღაცები FIFA-ში რომელიც ასე თუ ისე ჩემი პლუსი არ იყო და ეს არის ჩემი პლუსი შორიდან დარტყმა სიძლიერით რა თქმა უნდა და ხედავთ ხო ეს არ იყო შუიდან ვერ დაარტყავდი, უნდა შეხვიდე იმინა, უნდა შესულიყავი საჯარიმოში, იქ 900 კილი უნდა გაკეთებინა და აი ესე გადიოდა გოლი. ისე შანსი არა, შორიდან რომ დაარტყავდი, ბლოკი. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია, უდიდესი პლუსი და ჩემთვისაც ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ამას ყოველთვის ვიყენებდი შორიდან დაარტყმას და power shots, ასე თუ ძლიერ დაარტყმას რა და გავაგრძელოთ. კაია. ხედავთ ესეთი როდის ბლაჰოვიჩი With power shots you can actually do this in a number of different ways. You can take it off the dribble or you can take it first time. Top bins all day. Bro. For sure. Shauna always going for Aha, 116 წავიდა back of the net here. Is there anything else to help players score more goals? Last year we introduced composed ball control. This year composed ball striking allows players to control the ball with that first touch and set themselves up for a volley or like სხოდუ ასე ვთქვით, ვოლი. Touch to control the ball and then fluidly step into the shot. So the beauty of it is სხოდუ, აბა რა, ნახე რა მიიღო. ცეცხლის სმაილი. კომენტარებში ცეცხლის სმაილი. Now to an area where we have a little more time Set to pieces. find different ways to score. What's new with set pieces in FIFA 23? In FIFA 23, we redesigned all set pieces mechanics. Wow. The new penalty kicks will have a more intuitive aiming system, but the key piece of the penalty kicks this year is a new circular shape composure bar. If you time it right, you will have a more precise shot, which means you can also power it a little bit more. Wow. ეს რა ნახat შემათვალებმა ახალი სისტემა პენალტის დარტყმის დროს ნახოთ თავიდან ვაუ ეს მაგარი იყო მეგობრებო კაი ძალიან მაგარია ძალიან რეალურია და რა მაგრად ურტყავს ერთწამს ნუ ხედავთ აქ კარიმ ბენზემა პენალტი 84 ციფრი იქნება რაო ბიჭო 91-იანი იქნება ბენზემა ბიჭო გაიშიფრა FIFA გაიშიფრა 4 cent forward-ი ხო არის ეგრე ხო კარდი cent forward-ი რეიტინგი პენალტი shot power-ი 97 და finishing-ი 92 91 რა არის უეჭველი რეიტინგია უეჭველი მე ხამ ნუ ამას უყურე მაგრამ ეხა დავუკვირდი ესე იგი ბენზემა იქნება 91-იანი ვაუ 91-იანი ბენზემა ნუ ალბათ ხო რავი აბა სხვა 91 რა უნდა იწეროს ძალიან მაგარია კაი პენალტების ახალი მოუდი Have a more intuitive aiming system, but the key piece of the penalty kicks this year is a new წითელი მწვანე shot, which means you can also power it a little bit more. Wow, ძალიან მაგარია, bro. უდიდესი პლუს. Free kicks, something the community highlights. ჯარიმები. Anything new here players can look forward to? Wow. With the new system, with the right stick, you are able to pinpoint the exact place on the ball you're about to strike. And I really love that the new system gives you full control. Wow, ესეც შეიცვალა. ნუ წინა ვიდეოში განახეთ ჯარიმის აი ეს რა ქვია რა, ქართულად როგორ გითხრათ? შეიცვალა მთლიანად, ძალიან მაგარია და რა კარგად უმიზნებს. გავაგრძელოთ. All of the trajectory. So in certain situations I can actually curl around the wall back into the net and the Wow, ერთ ნახევარზე შეავსო ბარი, საავარ გოლი. On defense you can actually lie down. წამოუწვა, bro. Block any low shots when the wall is jumping. You see that in real football all the time these days. ოპა, მოხდა ტაკუნებში. Bro. How on earth? დაცვა, bro. კაია, ეს რეალური არის, იმიტომ რომ არ ვიცი ეს
მესი იტანდა ძირითადად, რონალდინიო იტანდა მესიმდე და ეს კაცის დაწოლა კედელში რომ არ გაატაროს ბურთი ქვევიდან ერთ-ერთი ჩვეულებრივი მოვლენა უკვე ამ ფეხბურთში ბოლო წლებში და რატომაც არა FIFA-მ ჩვენც დავამატოთ. ბრავო, პლუსი ესეც. გადავედით დაცვაზე. ბევრი წერდით რომ აუ დაცვა ნიკოლოს რა რთულია, როგორ თამაშობ, აუ ნიკოლოს დაცვა ისე და ნახოთ აბა. We're going to counter all of this on the defensive side. Every year, we're trying to keep up with the attacking, with all the new ways to score. And on defender, there are several improvements we had in this year. And my favorite one is a hard slide. This feature was designed to just send the ball as far away as possible. But hard slide. ანუ მაგარ პატკაც უკეთებს რა. ანუ გამოდის რომ ეხლა თქვენთან კლასიკზე ვინც თამაშობთ, მრგვალი, ოთხკუთხედით ესე, რაღაცა კიდე იქნება, ესეთი მარტივი არ იქნება. კაი სლაიდებია, hard slide. წავედით. Found it quite useful as a counterattack to the power shots because if you need some time to prepare for a shot, this is a perfect opportunity for me to unexpectedly go and kick the ball as far away as possible. And I know we've added a ton of new animations just for the elite defenders, so more coverage to stop the ball. Even if you've sort of overrun the ball, you can reach back and still get your toe onto it. So really nice way to make those world-class defenders stand out. ისევ მეგობრებო, არ ვიცი კიდევ ერთხელ გეტყვით. ნუ თქვენთანაც ისმის თუ არა, მე მაგრად მესმის, ნუ წინაზე უფრო დაბალზე ისმოდა. Elite defender, ანუ აი one day-იკები კიდე რავი ვინც არიან რა, მაგარი მცველები, ისინი რავი easy fizzy იქნება, კარგად წაართმევენ უფრო რა, ნუ სტილიც. რავი, კაი არის, მომწონს. რეალურია რა თქმა უნდა. რუდიგერი. ოპა, აბარა. Line of defense. What's new? Alisoni. Whoa. Okay. სად ვიყავ? კაი გაჩერდი. ნიკოლოზის სფერო. ესე იგი, მეკარეების არ დაგჩაგრეთ და ახალი მუვმენტები იქნება, ხო? მოძრაობები და ალისონი რა თქმა უნდა. საინტერესოა, ეს მაგრად მაინტერესებს. წავიდა, აბა. So with keepers, we've added this reaction time based on their vision. So if their vision is blocked, they're going to be a bit slower to react. So more natural behaviors from the goalkeeper. But when they do have time to go up and grab that ball, they're going to be stronger. Even if an opponent is challenging for the ball, they're going to keep that ball. Even if they fall down, they're going to hold on to it, just like you see in real life. Wow, bravo FIFA, WW. ესეთი ანიმაციები არის FIFA 22-ში. და ხო, აი ეს მოძრაობები მეკარეებისთვის იდეალური არის და არის, ხელმისაწვდომი იქნება 23-ში. ბრავო, უდიდესი პლუსი. და სხვათა შორის არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, თუ გაიგეთ, ბლოკები აღარ იქნებაო, მაგრამ უფრო მოიხო, ანუ FIFA 22-ში უფრო ხოძე იყვნენ მეკარეები. აქაც, ნუ თუ ბლოკებს ამოიღებდნენ, ნუ შეიძლება ცოტა დატოვონ ხა ერთი ბლოკი, მაგრამ 22-ში მარაზმულად იყო ეს ბლოკები რა. ხო და რავი, ძალიან მაგარია, ბრავო, ეს ახალი ანიმაციები მეკარესთვის იდეალურია, წავით. Exactly. ნუ რა წაუწვა ეგრევე, აბა რა, ეს ვაფშე არ იყო. Yeah, we always wanted to add this. აბა. Really stretch out the motions of the ball and you will be able to see like each finger deformation coming up with the contact. ობლაკი, ჩემი ობლაკი. აბა რა. Was able to recreate not აბა რა. იმენა თითები წაარტყაო. აბა რა FIFA. სად იყავით ბიჭო აქამ? მოგიჭირათ ხო რომ FIFA 24 აღარ გამოვა და მე FCA Sports. ჩემი აზრით ამათმა ეს 23 უფრო კაი უნდა გააკეთოთ. რატო? ბევრმა ისის რომ ლიცენზიებს დაკარგავს, FIFA აღარ ერქმევა ის და მაგარი თამაში უნდა გამოუვიდეთ. ჩემი აზრით, შეიძლება შევწდე, მაგრამ შეიძლება იგივე ნაგავი იყოს, არ ვიცი. ნუ ერთად ნახოთ სექტემბერში. კარგი უნდა იყოს რა. კარგი რა, უფრო ძალიან მაგარი, რომ აი ეს მე ისის ითამაშო. ვაუ, მეკარეებზე სად იყავით აქამდე? ეს finger save-ი სასწაულია, მეგობრებო. ამა შეხედე.
ძალიან მაგარია, ბრავო. დიდი დიდი ეგრევე კომენტარებში. კიდევ ერთხელ. ნუ აქედან დავიწყოთ. Real life. Capes. Exactly. There's probably some other cool stuff that we haven't talked about, like the fingers. Yeah. Woo! We always wanted to add this აბარა, for a long ნახე. time, when the goalkeeper will really stretch out, reaching for the ball, and you will be able to კურტუა ეხა მაგის see each finger deformation coming up with the contact with the ball. And this year we're able to Oblak. achieve this. And my favorite იმენ part ობლაკის is this new სტილი physics ეგეთია. approach Bro. was able to recreate not only for the goalkeeper, but also for the defenders. ვაუ, This year, ზაღორ, the ბურთის ball will ფიზიკა. graze over the foot, will graze over the leg, and there will be more deflections. And not only does it graze off the ოპა, deflection, მოხდა და it წავიდა actually რიკოშეტი. pushes back აბარა. off the foot or the arm. I know Sean has been dying to ask you this, Sean. This is low-key my favorite part. Skill moves. Skill movie. მაინც ჯერ არ მინდა, skill movie არ მინდა. There's so many new არ things მინდა, with skill ნიკოლოს moves, სკილები არ actually. My უყვარს. favorite part is the left-footed skill moves. This is something ფიზიკა მაინტერესებს. For the goalkeeper, but also for ძალიან რეალურია მეგობრებო, რიკოშეტებით ისე გადის. ძალიან რეალური. graze over the leg, and there will be more Bravo. deflections. And not only does Ama it შეხედე. graze off the deflection, it actually pushes back. ეს და ეს მომენტი. აქ მოხდა და ბრავო, ძალიან მაგარია. Skill moves. ნუ skill movie. Tell me everything about it, please. I'm dying to know. There's so many new things with skill moves actually, but my favorite part is the left-footed skill moves. This is Opa, something I've been oof. asking for many years, and we finally got that into the game. So if you're Morris, for example, you can actually do the Elastico. elastico skill, and he'll use his left foot to do that now. მაგრად There's so აქ. many other skill moves to talk about. ეს like მბაპე Mbappe, აკეთებს right? ხოლმე The way ამ he skills. fakes a shot. I really Whoa, love the fake shots Ramot because it's ეხა. one of the easiest and most reliable skill Fake moves, shoot to skill. perform in the game. And I know that this is available only to the elite players. ოპა, ნახე But საჯარინოსი. skill moves where they feint one way and make you step the wrong direction. My favorite new skill moves is a აუ, საჯა ball roll. It's good. I mean, I've been using it Ball already roll- in the game, ball and roll-ი it's a ახალი. skill move where you actually use the heel to fake a pass. ვაუ, and then you ვინი? do the ball roll to the other ვინიმ რა direction. გააკეთა? Oh wow, that's sick. Oh. So this is gonna be great content for me. Totally. უკან. You actually use the heel. დაინახეთ ხო ახალი One way ball to make roll-ი you step the გაიჩნდა. wrong direction. რა მაგარი სიმღერა. Fake ახალი ball I roll. really love the fake shots საჯარიმოში because it's one of the გაუკეთებს easiest and გოლი. most გაუკეთე reliable გოლი. moves, to perform in the game. აჰა, And I ნახე, know that აჰა, this is საჯარიმოში. available ჰოპ, only შეტეხე, to ამ the პას. elite ანა, You also have აია. feint skill moves Is where they this? feint one way and make you step the wrong direction. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი glitch ფინტი იქნება ეს. ახალი ball roll. Fake to ball roll. Feel It's flat. good. I mean, I've been using it already flicky. in the game, and it's a skill move where you actually use the heel. Oh, to fake a Vinicius' pass, and then pinky you do a nach- ball roll to the other direction. Oh Bro. wow, that's sick. Well, this is gonna be great content for me. Totally. I'm loving all of these new updates coming to FIFA 23, from women's football to new shooting mechanics to all new ways to defend. And your first look at what Hypermotion 2 is bringing to the game. That does it from the pitch. Derek, back to you. Thank you very much for that. Thank you. To lend our commentary to the world Bazari game არა. this year. ხო, ასევე თუ თქვენ 21 აგვისტომდე pre-orders გააკეთებთ hero cards რომელიმეს გაჩუქებთ. ნუ ტურე და ნუ განახებთ. აი აქ ხო? ხო, ეს არის პარკ სუნი, ტურე და კარვალიო. სხვების იქნებიან ხა ეს Harry Maguire ესე თან FIFA არ გაჩუქებს რა. ნუ აი აქ წერია 21-მდე თუ გააკეთებთ World Cup Foot Hero Players Items მოგვიგდებენ რა და ეხა არ ვიცი ხა ამ სამიდან ვისაც lucky პაკები აქვს გაუმართლებს ან რა ბანძობას დაუგდებს რა ესეც კაია რატომაც არა ან ხო რა გათვლა ხედავთ ხო აი 21 აგვისტომდე თუ pre-orders დაითრევთო თან აქ ნახსენებია Ultimate Edition-ი როგორც გენებოთ ალბათ სავარაუდოდ $100 ეღირება ნუ ბევრი იწერება როდის გამოდისო გეტყვით თუ თქვენ Ultimate Edition-ს იყიდით რომელიც ადრე ღირდა $100 და ალბათ წელსაც $100 ეღირება ითამაშებთ 27-ში. პლუს აი ეს ტურეები, შმურეები მოვა, პაკები მოვა და 4600 FIFA points. ნუ დაახლოებით
7.5-იან gold packs 1.20 გახსნი, რავი. შაშან როგორც იყო რა, ვინც ახლები ხართ. ვინც ძველები ხართ უბრალოდ. ვინც ახლები ხართ მომისმინეთ. და გაქვს 3 დღიანი უპირატესობა. დიდი განსხვავება არა, მაგრამ ეხლა თუ გინდათ ცოტა წაიწიოთ და ეგრევე გუნდი მოხოდოთ და მე ფეხი-ფეხზე გადაიდოთ და ეს ითამაშოთ მარტივად, უნდა დაითრიოთ $100 Ultimate Edition-ი რა. ვისაც ყიდიათ რამე სტანდარტი ლეწეთ ეგრევე ალბათ $70 ეღირება ალბათ. ასე რომ 21-მდე გააკეთეთ პრეორდერი და რომელიმე იქნებ იაიატურე და იაიატურე ჩემთვის საყვარელი ფეხბურთელი იყო ფუტში ალბათ გახსოვთ ძველებს FIFA 18-ში 17-ში Furt birthday იაიატურე მყავდა ძალიან მაგარი და აქაც იაიატურე მაგარი იქნება. მოკლედ სულ ეს იყო, რა ვიცი, მეც მომწონს ეს ჩემი რეაქცია, შეფასება და რავი, როგორც რამე ახალი გამოვა ვიდეო, ეგრევე გადავიღებ. ასე რომ იაქტიურეთ, რავი, კომენტარებში დაწერეთ როგორ მოგეწონათ და ასევე დაბლა ხედავთ Instagram-ი, Facebook-ი. Facebook-ზე ყველაფერი იწერება FIFA 23-ის შესახებ და ზოგადად ჩემ კონტენტზე, რასაც ვიღებ. და რო გაიგოთ ინფორმაცია ამისთვის Facebook-ი, მოიწონეთ Facebook გვერდი ნიკოლოს 31, აღწერაშიც არის, აქაც ამოანათებს და რავი, Instagram-ი კიდე დაიწყეთ უკვე ნენელა მოთევა, იმიტომ რომ ნუ ყველა ვიდეოში ვამბობ და აქაც ვიტყვი, რომ სექტემბრიდან დაიწყება გათამაშებები, ჩვენი ნაკრები საქართველოს ნაკრები ფეხბურთი რა თქმა უნდა აქ საშინაო მატჩი რო ჩატარდება, გათამაშება იქნება. ერთი კაცი მოიგებს 2 ბილეთს. წესები ძალიან მარტივი იქნება, ჩემი არხი გამოწერილი უნდა გქონდეთ და Instagram-ზე ნიკოლოს 31 დაფოლოვებული უნდა ყავდეთ. ჩემი თავი, ამ ყველაფერს იქ შევამოწმებ რენდომეიზერით, ამოვარდება, იქ დაწერთ კომენტარებში. მაგის ვიდეოს დაიდება და დეტალურად ეგრევე მარტივად მიხვდებით. იქამდე თადარიგი რო დაიჭიროთ, უკვე გაამზადეთ და რა ვიცი, ხო, მეტი ისეთი არაფერი სათქმელი არ მაქვს. აი ესე ყოველ კვირაში ერთხელ თქვენთან ვარ და eFootball-ის ვიდეო იდება, დრაფტის ვიდეო იდება და ვემზადებით. ასევე გამოკითხვა ტარდება კალათბურთში 2K23-ში. community-ში და მიიღეთ მონაწილეობა community-ში ჩვენს YouTube არხზე. დააკვირდით ხოლმე Indiana Pacers-მა მოიგო 5 გუნდიან მატჩი, 5 გუნდიან იმაში რა ქვია, გამოკითხვაში და ეხა შემდეგი 5 გუნდი იღებს გამოკითხვაში და რა Chicago Bulls-ი მაგრად ლიდერობს, მე 5-5 და რეგულარულ სეზონში როგორც გავიდნენ გუნდები ზუსტად იმ თანამიმდევრობით ვაკეთებ გამოკითხვას და ერთი გუნდი რომელიც გაიმარჯვებს მე უკვე იმით ვითამაშებ კალათბურთში 2K23-ში კარიერას, ასე რომ ეგეც რო იცოდეთ. მოკლედ დაგმშვიდობებით, მიყვარხართ, მაგრად მომენატრეთ და სექტემბერში, რავი, დიდი სტრიმები წამოვა. და ასევე არ დაგავიწყოთ, გამოიწეროთ არხი და დავალაიქოთ ვიდეო. კარგად.